მეგობრებო, ყოველთვის მაკვირვებს ის ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ რიტუალების გაკეთება აღდგომის წინა დღეებში არ შეიძლება. და ეს არის არაქრისტიანული და თუ მეორე ან მესამე დღეს გააკეთებ, ეს არის ქრისტიანული. მე მაინტერესებს ცუდი საქმის გაკეთება ან კარგი საქმის გაკეთება კონკრეტულ დღეებში შესაძლებელია და კონკრეტული დღის გასვლის მერე არ არის შესაძლებელი? ან მაგალითად ცუდი საქმის გაკეთება სიტყვაზე შეიძლება აღდგომისდან მერე მეორე მესამე დღეს ან და მანამდე არ შეიძლება, იმიტომ რომ წმინდა კვირაა? მე ძალიან დიდ პატივს ვცემ ყველა დღესასწაულს, ყველა ჩვენს დღესასწაულს, მაგრამ პირდაპირ ვეთქვი ყველას, რომ კარგი საქმის კეთება თუნდაც აღდგომის დღესაც შესაძლებელია, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც თქვენ თუ ღმერთის გწამთ, ღმერთი არ გეუბნება, რომ კარგი საქმე აკეთე ამ დღეს ან ამ დღეს მარტო, ან იმ დღეს ან იმ დღეს. ადამიანი გეუბნება, რომ ბოროტი არ გააკეთო უბრალოდ. ამიტომ პირიქით, როდესაც წმინდა დღეებია, ნებისმიერი რიტუალის გაკეთება, რა თქმა უნდა, ცუდი რიტუალების არა, უფრო კარგია, იმიტომ რომ წმინდა დღეებში ადამიანები ვერ ხვდებიან, ადამიანები თავს იკავებენ რაღაცა ნიღაბი უნდათ მოირგონ და ძალიან რაღაცა ვითომ რწმენაში გადავარდნილები და ამ დღეებში რაღაცა უნდათ რომ ფრთები გამოისხან ანგელოზის. არა მეგობრებო, პირიქით თქვენი ლოცვა, როდესაც თქვენ გულით აკეთებთ რაიმეს, დღეს მნიშვნელობა არ აქვს. თქვენი ლოცვა მეგობრებო, სასწაულებს მოახდენს. ასევე ნებისმიერი რიტუალი სასწაულებს ახდენდა და მოახდენს. მთავარია ადამიანს არ უსურვოთ ბოროტი, არ გაუკეთოთ ნეკრომაგია, არ გაუკეთოთ ცუდი რამე, არ გაანადგუროთ ადამიანი და დანარჩენი თუ თქვენ განიწმინდებით, თუ თქვენ ბედნიერი იქნებით, როგორ ფიქრობთ, ეს უფლისათვის ცუდი იქნება? მე არ ვფიქრობ ესე.